გზაცემის სტუმარი არის ტრადიციის სამეფო, ყოველ პარასკევს სოსო მანჯავიძე ბატონსოზე დიდი მადლობა რომ მობზანდით. და რა თემით მინდა დავიწყო ჩვენი საუბარი, ეს მოსალოდნელი იყო და დაანონსებული იყო, ეგრეთ წოდებული რაღაც სატარიფო ომი ბჭყალებში, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და მოდი ასე ვთქვა დანარჩენ სამყაროს შორის, მაგრამ ამ დანარჩენი სამყაროდან ყველაზე საინტერესო არის დიდი ბრიტანეთი და ევროკავშირი, იმიტომ რომ ესენი ერთად მოიაზრებიან ეს სილოატლანტიკურ ალიანსში, რომელსაც ჰქონდა და ახლაც აქვს მსოფლიოს ცენტრის, კი ამერიკას აქვს, მაგრამ ამ გაერთიანებას აქვს, აი მსოფლიოს წესრიგის დამყარების, დემოკრატიის, ასე შემდეგ ყოველგვარი სიკეთის პრეტენზია და ის ამასთან ასოცირდება. და ამ დროს ეს შიგნით გაიმართა ეს სატარიფო ბრძოლა, დაუწესა 25%, 20%-იანი უკაცრავად საბაჟო გადასახადი და ყველა ტიპის ავტომანქანას ამერიკის შეერთებულ შტატების გარეთ წარმოებულს 25%-იანი. დაუწესა, იმიტომ რომ ამერიკელებმა ამერიკაში წარმოებული მანქანებით უნდა იარო, როგორც სამხრეთ კორეელებმა და იაპონელებმაო, როგორც ტრამპმა თქვა და ეს ლოგიკურია, მაგრამ მე არ მისმის რამდენად ლოგიკურია და ჯდება თუ არა ეს რაღაც კანონზომიერებაში, რომ ერთი ბანაკის წევრები ასე აშკარად და ღიად უპირისპირებიან ერთმანეთს იმ ფონზე, როდესაც იმართება მოლაპარაკებები რუსეთთან, იმიტომ რომ შეწყდეს ცეცხლი, იმიტომ რომ რუსეთი არის, ვთქვათ, ის ძალა, რომელიც უნდა ბნელი ძალა, რომელიც უნდა დაამარცხოს ნათელმა ძალა. ამიტომ იმთავითო ეს ტოვებს რაღაცა ჩემს ყოველ შემთხვევაში ხელოვნურობის შტაბ-ბეჭდილებას, ისევე როგორც ხელოვნურობის შტაბ-ბეჭდილება დატოვა ასევე დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტებამ, კი არა, უფრო იმან, რომ რაღაცა deep state-ი უნდა დამარცხდეს და მოვიდეს ძალა, რომელიც დაამარცხებს deep state. ჩვენ ჰოლივუდის სქემა გვახსოვს, კარგი და ცუდი პოლიციელი, ცხოვრებაშიც ეს არა ჰოლივუდი იქნებოდა მანამდეც და ძალიან საინტერესოდ მიდის მანიპულაცია საზოგადოების აზრის. მე ამას არ ამბობ, იმიტომ რომ ისინი ცუდები არიან, მათ თავიანთი მიზნები აქვს. მოთ ჩვენ რომ ვიცოდეთ რა და როგორ ხდება, შეფასებას არ ვაკეთებ. დავიწყოთ ამით, ეს როგორ ჩანს, აი მიმდინარე მსოფლიო ტოტალური მშვიდობის დამყარების ფონზე, რომ ერთი ბანაკის თითქოს ერთი იდეოლოგიის წევრები უპირისპირდებიან ერთმანეთს და მაკრონი ამბობს ჩვენ ინვესტიცია არ განვახორციელებთ ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამბობს ჩვენ რაღაცა ძვირად მოყიდით გაზ, ძვირად ვიყიდით და ამ დროს გლობალური მშვიდობა უნდა დამყარდეს. ცოტა არ არის უცნაური კონტექსტი და მოვლენები. ნუ ის ამ კითხვაში ისმის, ესე ვთქვათ, ასეთი ტონალობა, რომ რეალობა, ესე იგი, არ შეესაბამება ჩვენ წარმოდგენებს ამ რეალობას. იმ წარმოდგენებს, რომლებსაც გვიქმნიან. დიახ, და განსაკუთრებით, რომლებიც გაბატონებული და სტანდარტულია, რაც იწვევს, ესე იგი, ძალიან ბევრ ადამიანში ფრუსტრაციას. ანუ ის ბედნიერების განცდას, რომ მოვიდა გადამრჩენელი ტრამპის. ხო, არა, ეს ცალკე საკითხი, წარმოდგენა იმის შესახებ, რომ ამ ყველაფრიდან, ესე იგი, მესია წარმოდგენილმა ტრამპმა უნდა გაგვიყვანოს სამშვიდობოზე, ხო? არის მეორე წარმოდგენა დიხატომიური, ესე იგი, ვნებებით შეპრობილ ადამიანებს, რომლებსაც ჰქონდათ ესე წარმოდგენა, რომ აქეთ ესე იგი ბოროტების ერთადერთი წყარო, რომელიც რუსეთია არის არსებობს და იქით კი სიკეთე არსებობს და ესე იგი იქ ერთიანი სიკეთეა და აქეთ ნუ ერთიანი როგორ აღაა იგი ნათელი რომელს ახლავს ბლელი ესე ჰქონდათ ხო წარმოდგენილი და აღჭდა იქ ბოროტების აგენტი კრასნოვი ტრამპი რომელმაც ესე იგი ამ ჰომოგენურ ნათელში ანუ ერთიან სინათლეში შეიტანა დისონანსი, ხო? ასე აღიქმებოდა. კი, ასე აღიქმებოდა. ნუ მათ წარმოდგენაში ახლა ეს ტარიფების ომიც ასე აისახება, რომ იყო ერთიანი ნათელი და ნუ კლავ ეს პუტინის აგენტი კრასნოვი, ესე იგი ურევს იქ. სინათლეს შეიტანა ბნელი. დიახ. აი ასე ხდება. ხო, ნუ ახლა ეს რა თქმა უნდა. ეს ბნელი არ შეიტანა რუსეთთან ტარიფებში. არ შეიტანა. ეს ხო აშკარა ინდიკატორია, ხო? აქაც ხედან ხობა თქვენთან ასეთი წარმოდგენების ადამიანები. თუ დემოკრატია მოიყვება სოფლიოში ეს ანიშნავს, რომ ჩვენ უნდა მოვაყოჩლებინოთ და უნდა მიცეთ. სასაცილო მითქობებიათ, რომ იქ არის ესე იგი რაღაც სიკეთე. ზოგადად მათ საყურადღებოდ მინდა უთქვა, რომ რაც წაიგითხონ ხოლმე ხანდახან ესე იგი ძველი წმინდა წიგნები. აი ახლა სრულიად ნათლა წერია ის რომ არა მარტო იქ წერია ხედავთ რომ დიდი სუპერ გაერთიანებების სიკეთებს აბსოლუტურ სიკეთეზე საუბარი უბრალოდ უძდელობა ასე ქონების შეურაცხყოფა არის გარკვეული ეს ანუ სამყაროში არსებობენ
ძალიან ბნელი ძალები ჩვენ ვიმყოფებით ესეთ მყიფე მოდი ასე ვთქვათ სტაბილურობის პირობებში და იმის იქით ესე იგი არის სრული ქაოსი და მტაცებლური და ქაოსის ძალები ბატონობენ რომლებიც ხანდახან გადმოლახავენ ხოლმე ამ მყიფე წესრიგის ზონას რომების ეპიდემიების და სხვა უბედურებების სახით რა და უნდა ვცდილობდეთ რომ რაღაცნაირად შევინარჩუნოთ ეს ზონა რომ თლიანად არ გავნადგურდეთ როგორც ბევრი განადგურებულა ხო აი ყურანშია მაგალითად ასეთი სიტყვები რომ ბევრი იყო თქვენამდეო ახლა ისე არ გაიგონ ურანის იმას ვეწევდე მაგრამ ციტირებას ვახდე საერთოდ ეს იქით არ გაიხედო აქეთ არ გამოიხედო თორე დაგწეული ქრისტიანობა არსობრივად იძლევა ამის საშუალებას უნდა ეძიებდე და შენ თვითონ უნდა მიხვიდე უბრალოდ იქ ძალიან მოხდენილი ის არის რა ქვია სხვათა შორის ისე ერთ რამესაც ვიტყვი რომ ყურანში 64-65% სხვადასხვა დათვლებია იქ ემთხვევა ძველი ქრისტიანული ჰიმნების ტექსტებს ბატონო კრიშნაის ხო ნუ ის კიდე სხვა თემაა მაგრამ აქ იმიტომ ეს ერთი ტრადიციაა ხო მათ შორის აპოკრიფული ჰიმნების ახლა კიდე მეორე დიდი რელიგია არავინ დამწყევლოთ მაგრამ ფაქტებს ვამბობ და ფაქტებთან ჭუბი არ არის არა აბრაამის სამი დიდი რელიგიის ფუძემდებლად იქნება ხო ქრისტიანობის იუდაიზმი აბრაამიტული რელიგიები კი ბატონო და თქვენამდე ბევრი იყო და მათგან ჩქამიც აღარ ისმისო ჩქამიცო აი ეს ხო ესეთი ის არის ჩქამი კაი სიტყვა ქართული ხო ხო და აი ჩქამი რო ისმოდეს ამიტომ თხილად უნდა იყო და გესმოდეს რომ საერთოდ აი ესე ამ ჟანრში მიმდინარეობს და ადამიანებს კიდე ახასიათებთ აი საოცარი ტრანსფორმაციები მაგალითად როდესაც არის ომი ადამიანების დიდი ნაწილი ცხოველდება აი და მათში ნადირობენ ადამიანებზე და ხშირად ესე იგი ერთი ამბობდა რომ აი ეს მონადირის ვნება ადამიანებზე ნადირობის ვნებაში გადადის და ის სხვა ტიპის არსებები გვევლინებიან იქ აი კინოფილმებში რო არიან ყველაზე უფრო ესეთ ჰორორის ჟანრის კინოფილმები ზუსტად ეგ ხდება მაგალითად და ამის ნათელი დადასტურება ეგერ უკრაინაში ხო ხოდაშერის ეს დაიწყო მას შემდეგ მე ესეთი ეჭვი მაქვს რომ აი ამის გამასობრიობა ამის აი ერაყის პირველი ომის დროს ერაყის ეს ომი გემახსოვრება თქვენ პირდაპირ ეთერში დაიწყო კი ბატონო ეს კაცის ყლა დაიწყო პირდაპირ ეთერში ღია ეთერში გადაცემა საერთოდ აი ომის დანაშაულებების სასამართლო ნიურნბერგის იმის ოქმები ვისაც აუკითხია დაინახავს ის წიგნი დიდი სკროლანიან წიგნი დაინახავს იქ დაუშვათ პირველად მოხდა ფაქტიურად აი ომის გამოტანა სამზეოზე რა ფსიქოლოგია იცვლება ერთვება ადამიანს ასე ომის ადამიანი სხვა არის შვიდობისას თითქოს ეს დიდი ბუფერი უყენდება ტვინში და არავინ არ იხსენებს ამას სხვა შორის ძალიან ჰერმან ჰესეც ძალიან კარგად თომას მანი მაგალითად იგივე ლევ ტოლსტოი კარგი პასაჟები აქვს ამასთან დაკავშირებით რომ ეს რაღაც უცბად გადართვები ხდება რა ბუფერები უყენდება მე მშვიდობიანობის დროს სხვა არის ხა მე მყავდა ერთი მეგობარი და ავღანეთიდან ჩამოვიდა მაშინ ჯერ კიდე ავღანეთის ომი რო იყო ხო და რას მეუბნება რომ ახლა საბჭოთა კავშირის ომი იმასთან კი მიხვდი ახლა აქ რო დავდივარო რა მემართება იციო აი მშვიდობიან იმას რო უყურებო ადამიანს მშვიდობიანად რო დადიან ისა სულ მინდა დავარბიო უცბად ესენიო აი ხო მე უთხარი კი ხო ომის ტრაუმა ეს ფსიქოლოგიური აი სულ ეგ მიშტებაო ანუ ეგეთი ფსიქოლოგია ანუ ეს მდგომარეობა საიდანაც ვეღარ გამოდის ადამიანი ომის ცოფი აი დაკარგული თაობის ის იგივე ლიტერატურაშიც ამერიკულში ძალიან კი ბატონო ახლა ეს რას ეს ჩვენ მოვაყოლეთ იმებას რომ ეს შიდა დაპირისპირება თითქოს შიდა კი არა აი შიგნით რაც ხდება ანუ ეს ახლა შიდა ომია იქ ანუ არის ვითომ ეს ომი მე რაღაც დიახ ახლა ტარიფების შიდა ომი როგორ არის ხა როდესაც საქმე ეხება იმას რომ ევროკავშირის ქვეყნები გამოვიდნენ კატასტროფის წინაშე უდგებითო, იმიტომ რომ ამერიკაში ექსპორტის გარეშე
ევროკავშირის ქვეყნების უამრავი დარგი, ისა რა ქვია, ეკონომიკური აქტივობა ფაქტიურად ჩაგდება. ანუ ამერიკა იყო აქამდე ამერიკა არის ემისიური ცენტრი ამერიკაში ექსპორტი აცოცხლებს უამრავ დარგს მათ შორის რა თქმა უნდა ევროკავშირში ხო რა ხდებოდა აქამდე რომ ვიცოდეს რომ წარმოვიდგინოთ ახლა ზუსტი ციფრები არ ვიცოდი ამაზე თუ გვექნებოდა ლაპარაკი თორე მოვიტანდი ზუსტ ციფრებს მაგრამ მე უფრო პოლიტიკურ მდგენელზე მინდა ამერიკაში ევროკავშირის ექსპორტი ანუ პროფიციტი ანუ ამერიკას აქვს სავაჭრო უარყოფითი ბალანსი ევროპასთან ვაჭრობაში. დაახლოებით თუ არ ვცდები 350 მილიარდი დოლარის. ევროპას მეტი შეაქვს ვიდრე ხო, ეს ამას ნიშნავს უარყოფითი ბალანსი ქვია ამას ვაჭრობაში. რაზეც ტრამპი მუდმივად აპელირებს, ხო? ეგენივე ჩვენო ფაქტიურად გვიყენებენო და ევროკავშირი შეიქმნაო რამდენჯერ აქ ახლა ტრამპს ის როგორც წესი არ არჩევს გამოთქმებს. კი ბატონო. და ამავე დროს ამერიკას აქვს დაახლოებით იმდენივე უარყოფითი ბალანსი ჩინეთთან. ანუ ესე იგი, რო წარმოვიდგინოთ და ამავე დროს ჩინეთს აქვს დადებითი ბალანსი ევროკავშირთან ვაჭრობაში. და ეს არის დაახლოებით თვერსასრუტივით, ესე იგი, აქედან იწოვს, იქიდან იქ ჩინეთში გადადის, ანუ ფული გვესმის, ეს არის ლაპარაკი, ხო? ანუ ევროკავშირს აქვს დადებითი ბალანსი ამერიკასთან და უარყოფითი ჩინეთთან დაახლოებით თანაბარი. რაზეც სასტიკად არის გაბრაზებული ბატონო. და უნდა იყოს. ხო, მაგრამ აქ საქმე იმაშია, რომ არა მარტო ევროკავშირს დაუწესა მან სანქციები, არამედ დაუწესა რაღაც საოცარი ადგილებს დაუწესა იქ კუნძულებს დაუშვათ იქ სამხრეთ ამერიკას დაუწესა. მოკლედ მე ხამაც ერთ ბანაკზე გავაკეთე. რუსეთის და ბელორუსიის გარდა არავისთვის დაუწესებია, მაგრამ იმას სხვა სანქციები ეხება და იმიტომ აქ აგენტი კრასნოვის შესახებ თქვენი ლეგენდა ამ შემთხვევაში ამით არ მყარდება. არ მყარდება ძვირფასო, ესე იგი დიხატომიურებო. ხო, ამიტომ ეს რა თქმა უნდა რეალობაა. ძალიან შეშფოთებულია და უშტიგივე იაპონური წარმოებლები არიან ძალიან შეშფოთებული. რას ეუბნება ტრამპი? გადმოიტანეთ ყველაფერ ჩვენთან. ქარხნები გადმოიტანეთ ჩვენთან, იმიტომ რომ ის ეგრეთ წოდებული ჟანგიანი სარტყელი დეტროიტი და ასე შემდეგ, სადაც წარმოებები იყო, ხო? იგივე ავტომშენებლების, ის ტრამპს უნდა მისი გაცოცხლება, მაგრამ აქ რამდენად გამოუვა მას ეს მეორე საკითხია, ვინაიდან გასაგებია, რომ დეინდუსტრიალიზაციას მოყვება საერთოდ ასევე სოდნის ანუ კომპეტენციების დრამატული შემცირება. ანუ კომპეტენციები რას ნიშნავს? აი საინჟინრო კომპეტენციები მაგალითად. ტექნოლოგიური კომპეტენციები, ხო? იმით ეს დაკავშირებულია წარმოებასთან. არ არის წარმოება, ქრება ნელ-ნელა დეგრადაცია ხდება კომპეტენციები. აი იგივე ჩვენთან ახლა რაც მოხდა ახლა, შეიძლება მასშტაბები სხვა არის, მაგრამ ახლა სპეციალისტებს რო ვერ პოულობ და მეცნიერება რო დეგრადირდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, იმასთან არის დაკავშირებული, რომ წარმოებები რაც ქონდა ჩვენ იმის გამო არა, ვიღაცას რაში გვჭირდება ჩვენო, ხო? და სოფლიო ბანკი და სავალუტო ფონდი ხო მიზანმიმართულად მოქმედებდა, რომ ის წარმოებები რომელიც აქ იყო უშუალოდ სხვადასხვა შეკვეთებს იღებდნენ ისინი ცხადია წაიკითხო იხილონ სტიგლიცის ეკონომიკური მკვლელის აღსარება და არა მარტო ის როგორ ხდება ასეთი ასე ვთქვათ მესამე ქვეყნების ეკონომიკის მკვლელობები ხო უაზრო ამ წარმოებების განადგურებით და უშუალოდ პრივატიზების უმართავი პრივატიზებით და უშუალოდ სხვადასხვა ქვეყნების ინტერესებით და იმ კომპეტენციები განადგურდა და შესაბამისად ახლა რო ვერ იპოვი ვერც დაუშვათ ნორმალურ სპეციალისტს ძალიან ბევრ სფეროში რომელიც სჭირდება და კატასტროფაა ხო და იწოვს ესე მინაიდან აქ აღარ გჭირდება აღარ ხალხი მირბის იქით და გაიქცა მიგრაცია ამასთან არის დაკავშირებული იმიტომ რომ ის სპეციალობები არამოთხოვნადი გახდა ვინაიდან განადგურდა ის წარმოებები და მიგრაცია ამასთან დეინდუსტრიალიზაცია ყოველთვის იწვევს მიგრაციის უმართავ მიგრაციას ხო ეს ელემენტარულია და ამას მოყვება მე ის დეგენერატიზაცია დეჰუმანიზაცია ამ დეინდუსტრიალიზაციას კიდე რა დეჰუმანიზაცია შესაბამისად და დეგენერატიზაცია განათლების სისტემის ასე ვთქვათ გადაყვანის შედეგად იმ რელსებზე რომელიც
არავის საჭირდება. ანუ არა მოთხოვნადი, ანუ ხდება რა, ერთის მხრივ არის სკოლა, სასკოლო განათლება და ესე უმაღლესი განათლება არ შეესაბამება საერთოდ და იმას ქვია მეცნიერება ერთმანეთთან აცდენილია და რეალური ცხოვრება კიდე. და ამის კონკრეტული სტატისტიკებია ჩვენ საუბრობთ მაგალითად იგივე ნოდარ კაპანაძესთან ერთად. აი იგივე მოხდა ამერიკაში რა, დიდ მასშტაბში რა თქმა უნდა. და ახლა როგორ მოხერხდება ეს ისე რომ არ აიწიოს კატასტროფულად ფასებმა იქა იმიტომ რომ ზართული აღსადგენია ყველაფერი ხო მაგალითად ფასებმა და არ შეიქმნას გარკვეული დისბალანსი ეკონომიკაში რომელსაც მე გამოიყენებენ პოლიტიკური მიზნებით ოპონენტები ხო ეს თალკე საკითხი ამას ჩვენ ვნახავთ სხვა რა დაგვრჩენია ახლა ნინო ჩვენ ხო არ შეგვიძლია გავლენა მოვახდინოთ ამერიკის შეერთებულ შტატების შიდა პოლიტიკაზე მე მგონი არ შეგვიძლია რა და ფიქრობ არ შეგვიძლია ხო ჯერჯერობით ასეთი სიმძლავრე არ აგვაქვს აი ეს არის ამის გარდა ახლა იმ მთელ მსოფლიოს გამოუცხადეს მსოფლიოს დადეს სანქციები ეს ტარიფები სანქციები ანუ ტრამპმა მთელ მსოფლიოს ტარიფები და სანქციები ეს კაცო ვთქვას რატო არის ახლა სანქციები მისი ქვეყანა უნდა და უწესებს ეს ემისიური ცენტრია მსოფლიოს ხო მისი უბრალოდ ქვეყანა არ არის ეს არის გლობალური ეს არის მსოფლიოს ნომერ პირველი სახელმწიფო ნომერ პირველი ბაზარი და ემისიური ცენტრი მსოფლიო ვაჭრობა არ ვიცი 60%-ზე მეტი დოლარზე მიმდინარეობს მათ შორის ენერგომატარებლებზე და აღარ ჩამოთვლი რაზე ხო ეს არის მსოფლიოს ტექნოლოგიური ცენტრი მათ შორის ერთ-ერთი ახლა რა უნდა მუხლები დაუკოცნას თუ აი რა უნდა საბოლოო მიზანი აი რა არის ამისი მიღწევის რაღაცა მიზანი ხო აქვს ამას მარტო ის ხო აქვს რაღაც გააბრალოსან ჩვენ უშეთ მიმჯელოთ ამაზე და ვიქილიკოთ რაღაცა მიზანი აქვს ამას ამ მიზანზე რომ ვისაუბროთ თქო თუ შეიძლება რეკლამის შემდეგ ჩვენ მალე დავბრუნდებით და გველოდოთ ჩვენ ყოველთვის ვბრუნდებით გალობით საუბარ ჩვენ სტუმართან სოსო მანჯავიძესთან ერთად ბატონ სოსო რაღაცა მიზანი ამაბავს უნდა გქონდეს. რა მიზანია ეს და რატომ იქნება ხელსაყრელი ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ევროკავშირის და ბრიტანეთის ეკონომიკურად დასუსტება თუ რა თქმა უნდა ეს მიზანი არის. არა, ეკონომიკურად დასუსტება კი თავის გაძლიერებაა მიზანი. იმათი დასუსტება ერთია ის მიზანი თვითმიზანი კი არა რომ დაასუსტოს მაინც და თვითონ უნდა ეს ყველაფერი თვითონ უნდა იყოს ის ეკონომიკურად ძლიერი ეს მარტივია ხო მე მგონი. და ძლიერი უნდა იყოს იმით რომ გადმოიტანოს უკან ეს წარმოებები და საშუალო ფენა ამერიკული რომელიც განადგურა ამ წარმოებების გადატანამ და უშუალოდ მესამე ქვეყნებში კერძოდ ჩინეთში ხო კვლავ აღორძინოს იმიტომ რომ შეერთებულ შტატებში ეს ძალიან მძიმე პრობლემაა უმძიმესი პრობლემაა შეგახსენებთ რომ 55 მილიონი ადამიანი იქ ტალონებს იღებს საკვებ ტალონებს და ამის გარდა რასაც ტრამპი და ბენსი ლაპარაკობენ ეს რეალური პრობლემებია ის კი არ არის იმიტომ გაიმარჯვეს მაგათმა რომ ისინი გამოდიან ამ სწორედ ამ საშუალო ფენის აღდგენის ინიციატივით და სიღარიბის დაძლევის Make America Healthy Again და Make America და უშუალოდ Wealthy Again და Make America Great Again რა არის ეგ ის არის რომ ამერიკული კეთილდღეობა რომელზეც გაზრდილია თვითონ ტრამპი ხომ ეს არის ომის შემდგომი ამერიკის ნუ ახლა კარგად გვახსოვს რა რომ ეს იყო განუწყვეტელი გამდიდრის და ხო კეთილდღეობის ზრდა შეერთებულ შტატებში ხო რომელიც მე მომხიბვლელი იყო და სწორედ ამის დაბრუნება ეს არის Great Again რასაც ამბობს ის ხო და სწორედ ამის დაბრუნებით ეს ახსოვთ ამერიკელებს და ეს უნდათ ხო და ეს პოლიტიკაა ფაქტიურად რომელიც კიდევ ერთხელ არავინ არ იცის რითი დამთავრდება იმ გამოწვევებიდან გამომდინარე რაც არის ამის გარდა ტრამპის ოცნება ასევე და მისი გუნდის და ეს ერთი ტრამპი არ არის მარტო ტრამპი ეს აი ერთელი ეს განწყობა ხომ და საპროტესტო განწყობა იქ ხომ და ეს ადამიანები თუ
თუ ნახეთ ალბათ სიგნალში მიმოწერა, ხო, ამ გუნდის ეს ახალგაზრდა ესეთი ახალგაზრდა მე მგონი სპეციალურად გამოახტარა, მაგრამ განწყობა ესეთია. გუნდია საკმაოდ ისეთი მობილიზებული ახალგაზრდა ექსეთი და ესენი ასე ვთქვათ. თავი რომ ნახევრად ღმერთები გონიათ. ხო, ნუ ნახევრად ღმერთებია, ნუ ესეთი განწყობა აქვს, ეს არის ესე ვთქვათ ეგრეთ წოდებული პროტესტანტი სიონისტები არიან სხვათაშორის ის. ესეც შემოვიტანოთ ეს რა არის ამასაც განმარტავ ხო? ნუ ეს საინტერესოა პროტესტანტული სიონიზმი. დიახ, ძალიან საინტერესოა და ძალიან ისეთ მიმდინარეობაა და იქ არიან და ამის პროისრაელური მკვეთრად პროისრაელური განწყობა სწორედ ამითაც აიხსნება. მკვეთრად. ანუ ისრაელის კრიტიკა აბსოლუტურად მიუღებელია იქ. რაზეც სხვათაშორის ძალიან უკმაყოფილები არიან ტრამპის წინა კადენციის მისი მრჩეველი სტივ ბენონი და ასე შემდეგ ძალიან ბევრი ამერიკელი იგივე ტაკერ კარლსონი სხვათაშორის და სხვები. იქ ძალიან საინტერესო ვითარებებია შტატებში, რომელზეც სხვათაშორის კარგი იქნებოდა ქართული საზოგადოება იყოს მეტად ინფორმირებული, იმიტომ რომ გვინდა ჩვენ თუ არ გვინდა ჩვენ ვიმყოფებით სამყაროში, სადაც უშუალოდ ამერიკული შიდა პოლიტიკა დიდწილად ბევრ რამეს განსაზღვრავს. ჩვენ ძალიან ცუდია რომ ნაკლებად ვიცნობ და არ არის საზოგადოებრივ იმაში, აი იგივე სატელევიზიო განხილვები იქნება თუ სხვაგან, სხვა პლატფორმებზე და უშუალოდ სხვადასხვა იმ ქვეყნების შიდა პოლიტიკური მოვლენები, რომლებიც ჩვენ ქვეყანაზე გავლენას ახდენენ და ეს აუცილებელია ჩემი აზრით. იმიტომ რომ არ ვიყოთ მუდმივად სახტად დარჩენილ რეჟიმში. რა ჩვენ რეჟიმში ვთქვით სახტად ვრჩებით ხოლმე რა საიდან ამოიზარდა ესა თუ ის მოვლენა ვერ ვაცნობიერებთ ხოლმე არ ვიცით ინფორმაციისა და ინფორმაციის ანალიზის ნაკლებობის გამო. ხო, რაზეც პასუხისგებლობა მაგალითად აი მეინსტრიმულ მედიებს ეკისრებათ, მაგრამ ჩვენი ვეცადოთ ასე ვთქვათ, რომ ჩვენ შემდგომად მოღმესა სიზნელიზისა გავუადვილდეს და შეუპოვრათ მას ჰუნეთვისი გამოუქვეყნეს. კი ბატონო. მე ჩვენ საზეპიროები რა კარგად ვიცი. და რა კარგია საერთოდ ეს საზეპიროები, იმიტომ რომ გონებას ავარჯიშებს ხოთაშორის და იმ აზრებს, რომელიც კარგად და კოხტად არის თავის დროზე გამოთქმული, ხომ რეალობას უფრო ნათლად ანახებს და ესთეტიურ სიამოვნებასაც ჯობია სტერეოტიპებით გაგიჟდეს გონებაში. კი ბატონო. და ვიდრე ის სისულელები ხა თანამედროვე ეგრეთ წოდებული ქოუჩები რომ კი ბატონო, ქოუჩები ხო, ქოუჩები. ამდენს ქოუჩი მასწავლებელია, მაგრამ ქოუჩი უფრო ისე ჟღერს ქოუჩი. ისწავლის ძებნელო არის ყველაზე კარგი ქოუჩი, ხო? მოსწავლე განისწავლების საცნობლად თავისა და ვინ არის სიდა მოსვლა, საიდან წავა სადავა, რომელი ქოუჩი? ჩამორაკაკებს ესე რა. ესეთ. როგორ დავისწავლეთ, აი ჩვენ რა ვისწავლეთ იმ პოლიტიკური პროცესიდან რა პოლიტიკურ პროცესს უყურებთ, ხო, აი დამოუკიდებლობის აღდგენის დღიდან მოყოლებული, მაშინ არ ქონდა გამოცდილება და შესაბამები იყო ბუნებრივი და შემდეგ თითქოს უნდა დაგროვილიყო გამოცდილება, მაგრამ არ დაგროვდა. აი რაზა შათელიშვილმა გამოქვეყნა წერილი. ხა იმ თავითვე, რავი, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში გასაგები იყო, რომ მუდმივად რასაც ერთს ამბობდნენ და ყველა თანხმდებოდა იყო ის, რომ ამერიკა ეს არის სისტემური სახელმწიფო და ეს არ არის პიროვნებების სახელმწიფო. აი ტრამპის წინა საპრეზიდენტო არჩევნებისას ეს თითქოს რაღაცა პიროვნების ამბავი იყო, ხო? რაღაცა პიროვნება წამოვიდა წინა პლანზე და მიხოთ იმისა, რომ იქ ლაპარაკი იყო, რომ ეს ამერიკის ინტერესებისთვის, მაგრამ გამოვიდა რომ სისტემა კი არა, არამედ პიროვნება. არა და მანამდე იყო ეს მოსაზრება, რომ ამერიკაში სისტემური სახელმწიფო მას ვერ არყევენ პიროვნებები. ამდენად მე იმ თავით გამიხდა ერთი რომ ეს სისტემის მანევრი იყო აი ეს კანდიდატურა ტრამპის კი და შემდეგ წავიკითხე აი ზაზა შეაწერილი ანუ და აი იგივე აზრია გამოთქმული. მინდა რომ ამაზე ვისაუბრო და რაც მთავარია ეს თუ ისე ვის არის ხო? მაშინ მოკავშირე უნდა გყავდეს. ჩანს რომ ჩვენი ტიპის სახელმწიფოების მოკავშირე უბრალოდ არ ყავს. საერთოდ ეხლა მოდი ესე ვთქვათ, ყველა სტანდარტული აზრი ან კატეგორიული აზრი მწოდავს იმით, რომ ცდილობს მოიცვას ის, რისი მოცვაც შეუძლებელია. რა თქმა უნდა. იმიტომ რომ საერთოდ რეალობა არ ითმენს, რეალობა ის მოძრავი
ის დიაგრამაა, მაგრამ მოძრავი დიაგრამაა. ანუ მუდმივად იცვლება. თან ჩვენთვის არ უნდა ყველაფერი არის. და ამის გარდა ამას ჩართულია უამრავი ცვლადი, რომელიც ასევე მუდმივად კალეიდოსკოპი მაგალითად, ხო, რომელიც ჩაიხედა და მუდმივად იცვლება, ხო, აი ამის კარგი მეტაფორაა. ჩვენ შეგვიძლია რა თქმა უნდა ვთქვათ, რომ აი ესა და ეს ასპექტი ესია, მაგრამ დამატებითობის პრინციპით თქვა, რომ ესეც არის და ეს არ არის სრული სურათი. აი როგორც დიდი ვოლფგანგი იყო და გოეთე, ხო? ყავისფერია, ნაცრისფერია ყველა თეორია. Braun Mind Freundes და Zindale თეორია, ხო გვახსოვს Grund des Lebens Goldenen Baum. ანუ ესე იგი ნაცრისფერია ყველა თეორია, მაგრამ და ოქროს ბრატყავის, ოქროს ხე და მწვანეა სიცოცხლის ოქროს ხე. აი ეს უფრო კარგი ის არის, ხო? აი შესაბამისად ეს თეორია, იმიტომ არის თეორია, რომ დაუშვათ შეგიძლია ნაწილობრივ ასახო რაღაც. როგორც კი თეორია ცდილობს მოიცვას რეალობა და ის ერთადერთ ჭეშმარიტებად გამოაცხადოს, ხომ, როგორც ეს გულუბრყვილო თეორეტიკოსებს ახასიათებთ, ხომ, რომელსაც ერთ თეორიას აითვისებენ ხოლმე და გონიათ ჭეშმარიტება. რა ძალიან დიდი პრობლემაა. და ალბათობაც ხო ესეა, თეორიულად სხვანაირია, პრაქტიკულად სხვანაირია. კი ბატონო, ექსექტანტიზმის ერთ-ერთი ნაირსახეობა, რაში ძალიან სხვათა შორის გავრცელებულია ჩვენთანაც და სხვაგანაც ეს თეორეტიკოსობა სექტანტიზმში რო გადადის ეს და სხვათა შორის რელიგიურ ელფერსაც რო იძენს და რაღაცებს მიიჩნევენ აბსოლუტურ ჭეშმარიტებას. არ დავიწყებ ახლა რომ ვიღაცებს ტრული განცდები არ გაუჩნდეთ. ხო, რასთან დაკავშირებით? იმიტომ მოურავდნენ ესენი სამწუხაროდ, ხო, რაღაც სექტები ჩვენთან ძალიან ბევრი არიან. კი, ბევრი სექტა. ბევრი სექტაა და ყველას ერთი ახასიათებს თავისი აზრი, რომელიც როგორ არის მიაჩნია ერთადერთ ჭეშმარიტებად. და ეს როგორ ყალიბდება ეს სამწუხაროდ რა არის, როგორი ფსიქიკას როგორი ის აქვს თვისება ჩვენთვის რამდენიმე არგუმენტი მაგალითად, ხო? 1 2 3 შეიძლება 10 არგუმენტი ლოგიკური ჭეშმარიტება გონია ხოლმე და ეს ხშირია, ამიტომ ეს რელიგიურ წიგნებიდან სექტები, იმიტომ აღმოცენდა 2000 მარტო ქრისტიანული დენომინაცია არსებობს ცნობილი. ამიტომ ადამიანის მარტივი არის, რომ რაღაცაზე უთან შავია, რაღაცაზე უთან თეთრია. არა, იქ ლოგიკური, მათემატიკური ხო, და ეს და ქრისტიანობა გადის ამის მიღმა და ეს საერთოდ სხვა თემა და ასოებს თავისუფლებას გაძლევს, შენ თუნდა მიხვიდე და რაც უფრო მაგრად დაეცემი უფრო ბალანს. აი, ახლა გადავიდეთ აქედან, რატო ვილაპარაკეთ ამაზე, ვიღაცამ არ იფიქროს, რომ ესენი ახლა თავისუფალ ცურვაში წავიდნენ. არ წავსულვართ თავისუფალ ცურვაში. ჩვენ ახლა ესე იგი ვეხებით რას აკეთებენ, ხო? აი, ისევ იმ საკითხს მიუბრუნდეთ, რომ დაუსრულებელი შათირიშვილს შევინახოთ ცოტა ხანი ბატონი ზაზა შევინახოთ. ერთი წუთი არ გვიწყენს. ხო და მე ჯერ ვიტყვი რას აკეთებს ტრამპი, ხო, ამ შემთხვევაში რა შუაშია ისრაელი და რა კავშირია ამასთან. ჯერ ერთი ისი მაკროზონას აკეთებს, მაკროზონას. მათ კარგად იციან, რომ ასეთი ტიპის კონტროლი უკვე როგორც ქონდა შეერთებულ შტატებს, მიზესთა გამო სხვათა, ხო, შეუძლებელი. ამიტომ ის აკეთებს მაკროზონებს. მაკროზონების კონცეფციას ემხრობა და აქედან გამომდინარე მიმდინარეობს გლობალური ვაჭრობა. ამ მაკროზონების საზღვრების შესახებ, რომელიც და სათქმის ამ მაკროზონებს. მაკროზონა მისი არის ჩვეულებრივ მონროს დოქტრინა, ხომ ვიცით ჩვენ? ანუ მთელი ლათინური ამერიკა, მთელი ის რა ქვია, მთელი ჩრდილო ამერიკა, თავის კანადიან გრენლანდიანა, ასე ვთქვათ, ხო? არქტიკა, რომელიც კოლოსალური რესურსებია იქ. აი ეს არის მაკროზონა, ასე ვთქვათ, რომლის შექმნისკენაც ისინი მიისწრაფვიან, ასე ვთქვათ, ოღონდ იმ პირობებით, რომ დანარჩენ მაკროზონებთან კონდეთ მომგებიანი პირობები. ამაზე ჩვენ მომგებიანი პირობები ევრაზიაშიც, აფრიკაში. არა მარტო ფინანსური რესურსები, იქ ყველაფერი. კი, ანუ ეს გულთან რესურსები, კომუნიკაციები, მაგრამ არა სამხედრო მდგენელი? სამხედრო მდგენელი ამის ნაწილია.
იქ სადაც დაუშვათ ის არ გამოდის, გამოვა ეს, იქ ანუ ეს შერეულად, ანუ სადაც გამო ეს ვღიჭავ სპეციალურად. სადაც გამოვა, იქ იქნება ბაზების სამხედრო, სადაც გამოვა ლოიალური პოლიტიკური ხელისუფლება, სადაც გამოვა რესურსების ფლობა, სადაც გამოვა კომუნიკაციების, ანუ იმ რესურსების გატანის გზების ფლობა. ანუ ესე იგი ზონები უნდა განაწილდეს და ამ ზონებში გავლენები და უნდა განაწილდეს და შეერთებული შტატები უნდა იყოს პრიმუს ინტერ პარეს, ანუ თანაბართა შორის პირველი. ეს იყო თავიდანვე სხვათა შორის. სალომე შინაარობით. ხო ცოტა მაღლა ვართ, ახლა მთლად ესე არ ვთქვამს. ზემოდანო. ზემოდან. სალომე ზემოდან არის კი. ხო, კაცრად მე მაღლა. სალომე ზემოდან. ხალბატონი სალომე ზემოდან, რომელიც თხრის. არა? ხო. ხო და ძალიან ვენეცუელური განცხადებები ქონდა მას. მიშავროთ ვენესუელა, მიშავროთ თქვა. ეს საერთოდ ძალკე თეატრია. მოდი ასე ვთქვა. დავუძინეთ, ანუ ეს მაკრო და ანუ ეს არის მაკროზონები. ამ მაკროზონებს ახლა ხო ერთმანეთთან ურთიერთობები ექნება და ეს გულისხმობს ძალიან დიდ გლობალურ შეთანხმებებს, რომელიც ან შედგება ან არ შედგება. სხვაჟეს რომის კლუბის მოხსენებაში იყო ეს ჯერ კიდევ როდის აი პეჩეი და ისინი რო იყვნენ. ხო, გვიშ რა თქმა უნდა მაკროზონები რუკებიც არის ახლა ვერ ვაჩვენებ თორე ეს მე ძალიან საინტერესო მიკროზონები, რუსეთის მიკროზონა, მაკროზონა უბრალოდ ჩინეთის, არაბული სამყაროს მაკროზონა და ასე შემდეგ. ეს ახალი პროექტი კი არ არის. ნუ არის ესე იგი ტრამპის ადმინისტრაციაში განიხილავენ ამას, ამავე დროს მათთვის ესე იგი ისრაელი არის. აი აქ როგორ ხდება? აი ახლა რაშიას საქმე. აქ ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ეს რელიგიური ხალხია. რელიგიური ხალხი. ისრაელზე თუ ამერიკაზე? აი ეს ტრამპის ადმინისტრაცია და ეს არა მარტო რელიგიური ხალხია, ესენი ახლა ვენსი მაგალითად რა განცხადებები გააკეთა ევროპაში, ხო? ფაქტურად მან უთხრა თქვენ ხართ ურწმუნო ერეტიკოსები, მაიმუნები, საერთოდ ადამიანის ლოცვის გულს იჭერთ და თქვენ გაჩვენებთ წერს, მოკლედ რომ ვთქვათ რა, იმიტომ რომ ჩვენთვის თქვენ მიუღებლები ხართ, ეს უთხრა ვენსმა. ამას ლაპარაკ არღებულობენ საერთოდ ევროკავშირის იმას რა ქვია წარმომადგენლებს ის კაია კალასი იგივე ხიხია კალასი ხო რო ჩავიდა იქა არ მიიღო იმან მარკო რუბიომ საერთოდ არ მიგესმით არ მიიღო არც იმას ურსულა ფონ დერ ლაიენს არღებულობენ ანუ მათი ეს არის ღირებულებითი დაპირისპირება ეს სხვა დონეა დაპირისპირების რომ ვიცოდეთ ეკონომიკური სხვა არის გეოპოლიტიკური სხვა არის ღირებულებითი კიდე სხვა არის ვინც ამას გამორიცხავს ის კიდე ერთხელ ვამბობ მოვლენების სირთულეს განიხილავს ერთი რაკურსიდან რაც ნაკლოვანებაა ბევრი რაკურსი არსებობს და აუცილებელი არის რომ ყველა გვესმოდეს მაგრამ უნდა გვესმოდეს რომ არ გვესმის საერთოდ მეთოდოლოგიურად უნდა გესმოდეს რომ რაღაცა შენ არ გესმის და არსებობს გაურკვევლობა რომელიც მუშაობს ის რომ შენ არ გესმის ეს არ ნიშნავს რომ ის არ არსებობს მზიანი რამის პრინციპი ხო აი ესეა ხო თუ ჩვენ ძალიან ბევრი რამე არ გვესმის ადამიანებს ეგ უნდა გვესმოდეს მე მგონი კიდე პლატონი ამაზე დაწვრილებით წერდა და ეს მას სოკრატემ ასწავლა სოკრატემ კიდე ეს აიკითხა და ვისწავლა იმიდან რა ქვია ელევსინის მისტერიები როა ხომ იქ ეწერა ეგ სხვათა შორის იმათ კიდე ეგვიპტიდან ეს ჩვენი ეგვიპტიდან საიდან ეს კიდე საკესაკი და ჩვენი გზობის ორგანოები შეზღუდულია და ყველა სიხშირეს ვერ არის არა მარტო აზროვნება ჩვენი აზროვნება შესაბამისად ხო აზროვნება შესაბამისად და ნუ ამისგან აბსტრაგირება ძალიან რთულია ძალიან ცოტა ადამიანს აქვს უნარი რომ გაიგოს რომ კრიტიკულად მიუდგეს თავისი შემეცნების ინსტრუმენტებს. დიახ. აი ეს ძალიან გვიჭირს ჩვენ ადამიანებს, ჩვენ სახეობას, ადამიანებს გვიჭირს და ამის პოტენციალი გვაქვს. და ეს არის ის რაც რატომ არის ადამიანი გლობალური ესე იგი სამყაროს ბრძოლის ცენტრი, რატომ ებრძვის დიახ. ხო, რატომ ებრძვის დაუშვათ ის ძალები, რომლებმაც თავის დროზე დაუდეს გოეთეს დავესესხები, ხო, ფაუსტში, ასე ვთქვათ, სანაძლეო, რომ ისინი არ მიცემენ ადამიანს განხტობის საშუალებას. თუმცა ახლა ჩვენ გავანებოთ თავს გადავიდეთ ისრაელზე. გადავიდეთ ისრაელზე და ეს მაკრო, ხო, ისრაელი დასრულე და მე კითხავთ, დიახ. ხო, ახლა ესენი ამათი რწმენით და არის ამაზე სხვა მასალა.
უნდა აღდგეს ისრაელის დიდი ისრაელი. ეს სხვათა შორის სულ მგონია რომ მაინც ცოტა ფანტაზიის სფერო არის ფანტაზიის სფერო. რომ რაღაც მესამე ტაძარი აშენდეს დიდი ისრაელი რაღაცა. ამაზე ფანტაზია კი არა. ამაზე ეხლა ფანტაზია კი არ არის, აქ არის. ჩვეულებრივად ეს არის კონცეფცია, რომლისთვისაც აი იგივე რელიგიური ისინი არიან. მაგას რომ ეს არის კონცეფცია ხელოვნური. ნეთანიახუს მთელი მთავრობა არის უაღრესად რელიგიური. თქვენ შეხედეთ იქ რა ხდება და რას ლაპარაკობენ და საიდან მოდის ეს ყველაფერი ჩვენ გონია თუმცა ჩვენთან რა ნაკლები საბოლოო ჯამში რომ ავიღოთ რა უდიდეს როლს თამაშობს ეს ის განწყობები დაუშვათ რომელიც წმინდა წიგნებიდან მოდის და ჩვენი ათასწლოვანი ტრადიციიდან მოდის დავაგვირდეთ ამას მე რას ძალიან მინდა რომ აი ეთერის შემდეგ ვისაუბროთ ამაზე არა თუ ეთერშიც ვისაუბრებთ რა როგორ პოლიტიკურ გავლენას რა არის ეს აი რა მაგრამ ეს ხო ის რწმენა არ არის რაც არის წმინდა წერილში მოცემული ის ხო ისეა გაგებული როგორც აქვს მას გაგებული ეს რწმენა ამას აი ეს ვიგულისხმე ფანტაზია მგონია ეხლა ეს არის მასები დამორჩილების რომ აი ვითომ ხდება ის რა წერია წმინდა წერილში სინამდვილეში იქ სხვა რაღაც წერია ინტერპრეტაციის და გააზრების ნინო მაგას ახლა არის დაუშვათ შეგვიძლია გავიაზროთ რომ ეს არა არის დაუშვათ რაღაც გარკვეული ძალების მიერ პროგრამირება ჩვენი ისე რომ წარიმართოს წარიმართოს რომ ვითომ ეს იმას ემთხვევა თუმცა ეს ერთ-ერთი მოსაზრება და რა თქმა უნდა რო არ გაგდო თქვენ ახლა ესე კატეგორიულად ამაზე რო ვისაუბროთ ჩვენ ესე იგი ამ შემთხვევაში ვენესუელური აღმოჩნდებით ძალიან ხო და რას ვამბობ ისრაელი ამ შემთხვევაში მოიაზრება იმ საზღვრებში რომელიც დაუშვათ ეზეკიელის წინასწარმეტყველებაშია ეზეკიელის წინასწარმეტყველებაში ვისაც აქვს ეს საკითხული იქ ძალიან საინტერესოდ არის აღწერილი ისრაელის საზღვარიც არის მოცემული საიდან სად იქნება და სად უნდა აშენდეს ოთაშორის მესამე ტაძარი ამაზეც არის ლაპარაკი და ეს არის იერუსალიმი ასევე რომ ვიცოდეთ და ძალიან საინტერესოა ეს ყველაფერი მაგრამ თვითონ ამ რელიგიური ესე იგი იმის ყველა დიდი სიონისტი მე ვარო ტრამპმა თქვა სხვათა შორის კი მახსოვს ხო თქვა ახლა ხან თქვა და მახსოვს ხო და რატომღაც ესე იგი ესეთი განცხადებები და იგივე ვენსის განცხადებები და იგივე ჰექსეტის თავდაცვის მინისტრად რატო დანიშნეს ის კაცი ჯვაროსანი რო არის ჰექსეტი თავდაცვის პენტაგონის შეფია სოფლიოს ყველაზე დიდი სამხედრო ორგანიზაციის შეფია იმის სიგნები წავიკითხოთ გავეცნოთ რას წერს და ესა იმას წერს რასაც ახლა მე ვლაპარაკობ და ახლობთ იქიდან არის ეს ასე ვთქვათ განწყობები ის არის და ის ისრაელის უპირობო მხარდაჭერა რელიგიური განწყობებით არის დაკავშირებულია პარადოქსია მაგრამ ეს იუდეო-ქრისტიანული ღირებულებები ხომ ვიცით რაც არის და ასევე ისიც რომ ისინი თავს უწოდებენ პროტესტანტ სიონისტებს ანუ ესე იგი მე თუ სწორად მივხვდი ესე იგი ისრაელი ამ შემთხვევაში აი ამ დაპროგრამების შემადგენელი ავანებოთ არა ეს ეხლა ჩვენ ამას გადავდივართ დისკუსიის რეჟიმში. მე ვამბობ იმას, რაც არის. არის, კი ბატონო. და დისკუსია ეს პროგრამირება თუ დაუშვათ ეს რასაც მოწმუნე ადამიანები, წმენის ადამიანები მიიჩნევენ, ის არის. ეგ სხვა საკითხია, კაცო. ამას ჩვენ გადავალთ მაშინ ახლა თეოლოგიურ დისპუტში და ეს არ არის სასურველი. აი ამას გავაზრდით ეთერის შემდეგ. ეგ სხვა საკითხია, თეოლოგიურ დისპუტი და ასე შემდეგ, სხვა საკითხია და საერთოდ ნუ რამდენი ანგელოზი ეტევა ნემსის წვერზე ამაზე ვისაუბროთ კი ბატონო თუმცა ამან კაი შედეგები არ მოიტანა ბიზანტიის შემთხვევაში ხო აი ეს მუშაობს ძალიან ძლიერად სხვათა შორის ახალი ადმინისტრაციის პირობებში და ამას უპირისპირდებიან ძალიან ემად რადიკალურად დემოკრატები რომლებსაც საერთოდ არ აქვთ ეს რელიგიური განწყობები ზოგადად საერთოდ დაი ეს წინააღმდეგო ძალიან რეალისტური, ძალიან დიდ გავლენას ახდენს ამერიკის საგარეო პოლიტიკაზე მათ შორის. ძალიან დიდ გავლენას ახდენს. ეს ცალკე კი. ახლა საქართველოსთან მიმართებაც უნდა განვიხილოთ, ხო? ტრახან მე მგონი თავდება. გვაქვს დრო არ თავდება. არ თავდება? ხო. და ზაზა შათერიშვილი გვაქვს შენახვა. ზაზა შათერიშვილი გვაქვს შენახვა. ზაზა შათერიშვილი რას ამბობს, რომ არსებობს ოჯახები
არის ოჯახები, რომლებიც წარმოადგენენ ამერიკის და არა მარტო ამერიკის ფედერალურ რეზერვს, მათ შორის ფლობენ კოლოსალურ, ანუ ფულის პატრონები არიან, ისინი ფლობენ ფულს, რომელიც ცეცხლს აძლევს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობას, ხომ? ეს 1913 წელს შეიქმნა ეს ფედერალური რეზერვი, დიდი მცდელობების შემდეგ ეს იყო, რომელსაც დაუყოვნებლივ მოყვა, ესე იგი პირველი მსოფლიო ომი, მეორე მსოფლიო ომი, ანუ ეს გლობალური ბანკირების გაერთიანება, რომლებიც ფლობენ კოლოსალურ სახსრებს, ხომ? ეს არის ეს BlackRock-ი, Vanguard-ი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, რა ეს არსებობს და ისინი როგორც მარიონეტებს ისე მართავენ დაუშვათ ამერიკის პოლიტიკურ ელიტას. ну პოლიტიკოსებს. ეს სურათია ხო დახატული იმაში და ტრამპი არის ამ გლობალური ომის პარტიას, რასაც უძახიან, ანუ სინამდვილეში ესენი ვერ არსებობენ ომის გარეშე. ეს მართალს ამბობს და ესე იგი არსებობს სრული მართვა ამ პოლიტიკური ავანსცენის, ხო? მე ამაში მას არ ვეთანხმები. ესეც არის, მაგრამ ისიც არის, რომ არსებობს დიდი წინააღმდეგობები. მაგალითად, რაც იწვევს ხოლმე მკვლელობებს პერიოდულად. უკაცრავად რეკლამის გამო უნდა შეგაწყვეტნეთ, ძალიან საინტერესო თემა გავაგრძელოთ, ჩვენ მალე დავბრუნდებით და გველოდეთ. ჩვენ ყავით განაგვიცავება ჩვენ სტუმართან სოსო მანჯავიძესთან ერთად, ბატონ სოსო საინტერესო მომენტზე გაგაწყვეტინეთ, ვეთანხმები და არც ვეთანხმები და რატომ? ხო, არა, ძალიან არაჩვეულებრივი სტატია, მინდა ვთქვა, ძალიან მაღალი დონის, რაც ესე იგი კარგი რა არის, რომ მაღალი დონია. ანუ მოსაზრებები გამოთქმულია კვალიფიციურად არაჩვეულებრივი აკადემიური ფორმით გამართული ლამაზი ქართულით. ეს ჩემში იწვევს, მოდი ასე ვთქვათ, რას იწვევს, აი დადებით გრძნობებს, იმიტომ რომ ეს ძალიან კარგია და იშვიათია და რისთვისაც სადაც დიდი მადლობა. რომ ასე კარგად წერს და საერთოდ კარგად აზროვნებს, ახლა ზოგიერთებს არ მოწონთ, მაგრამ ასე ვთქვათ სანამ ამას გადაიყვანდნენ პოლიტიკური სიძულვილის ენაზე, ურჩევ 8 ჯერ ჩაისუნთქონ, ამოისუნთქონ, შეხედონ ამ მომავალ მზეს, ჩიტების ჯიგჯიგს მოусმინონ და მერე გამოიტანონ, ესე იგი, მერე დაწერონ რამე. ეს კარგია სიმშვიდისთვის. ხომ გეთანხმები ნინო? მე ყოველთვის მე სუნთქვასაც ვიკავებ. ხო, ახლა რაც შეეხება იმას, რომ ეს ყველაფერი იმართება. დიახ. რა თქმა უნდა, იმართება, მართვა ნაწილობრივია ყოველთვის. არ არსებობს ისეთი მართვა, რომ დაუშვათ იჯდეს ვიღაცა, დაუშვათ ან ჯგუფი იჯდეს და ყველაფერს მართავდეს. ეს არ არსებობს ესეთი რამე. ყოველთვის ეს კიდე ერთხელ მცვლადი დიაგრამაა, რომელიც ჩვენი გონების თავისებურებების გამო, აზროვნების თავისებურებებს ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ გავყინოთ და მივიღოთ ერთი გარკვეულობა. მაგრამ ასეთი გარკვეულობა არ არსებობს, ხომ? აი კვანტური ფიზიკა ავიღოთ, ხო დაუშვათ. აი იქაც მაგაზია ლაპარაკი, თუმცა აი კიდე ცალკე საკითხი. კი ბატონო, ეს არსებობს. რა თქმა უნდა, ის deep states რასაც ეძახიან, ესეც რა თქმა უნდა არსებობს და გავხწერე რაც არის, ხო? ეს არის აი ამ უზარმაზარი ქონებისა და ძალის ოჯახების გავლენა სახელმწიფო აპარატზე, რომელიც მუდმივად უნდა გამოხატავდეს მათ ინტერესებს და ეს სისტემა, რომელიც არის შექმნილი უზარმაზარი სისტემა, ხო? ამ კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე დიდი და მძლავრი სახელმწიფო სისტემა, ხო? რა თქმა უნდა, ცდილობს თავისთავი უზრუნველყოს ყველანაირად, მათ შორის პოლიტიკური, რა თქმა უნდა, მხარდაჭერით. თუმცა ამ სისტემაში არსებობს კოლოსალური წინააღმდეგობები, რომელიც გამოიხატება მაგალითად იმაში, რაც ხდება დღეს, რაც ხდებოდა კენედის დროს, ხომ, დაუშვათ, რაც ხდებოდა რუზველტის დროს, ხომ? ეს ყოველთვის არის. სულ წინა აზროვნება, რომელიც წინააღმდეგობას არ ასახავს, არასწორია. ჰეგელი, ეს მე არ მეთქვამ. ჰეგელმა თქვა და ვეთანხმები პატივცემულ ესე იგი ჰეგელს მე. აი ესეთ სიტუაცია. აქედან გამომდინარე ეს არის
მაგრამ არსებობს წინააღმდეგობა კონცეპტუალური. ანუ როგორ უნდა განვითარდეს? ანუ იმაში კი არ არის საქმე, რომ დაუშვათ ეს არსებობს თუ არა, როგორ არსებობს, ყველაფერი ჩანს და შეიძლება ანალიტიკა ნახო ამისი, ხო? ანუ აი ეს გლობალისტები ეგრეთ წოდებული და ბუნებრივია. ისინი სამყაროს უყურებენ არა მხოლოდ შეერთებული შტატების ინტერესებიდან. ისინი განიხილავენ ამას გლობალურ სამყაროს და თავის დროზე არჩევანი ბაიდენსა და ტრამპს შორის რა იყო? მე რაც ვილაპარაკე პრიმუს ინტერ ანუ ტრამპის კონცეფცია იყო, რომ ამერიკა უნდა შეექმნა თავის მიკროზონა და ყოფილიყო პირველი თანაბართა შორის. ბაიდენის ადმინისტრაციის პოლიტიკა იყო გლობალისტების პოლიტიკა, რომ შეერთებული შტატები უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად ძველი გეოპოლიტიკური კონცეფცია, შეერთებული შტატების და სხვა ისინიც რა ქვია, ქვეყნებიც უნდა ყოფილიყო რაღაც გეოპოლიტიკური ზოოპარკის მსგავსი, რომელსაც მთლიანად გააკონტროლებდნენ ეს ძალები. აი ეგრეთ წოდებული deep state, ეგრეთ წოდებული გლობალური ომის პარტია და ასე შემდეგ. აი ეს ორი კონცეფცია სხვათა შორის ერთმანეთს დაეჯახა ამ არჩევნებში. ხო, ვისაც გონია რომ ახლა დაუშვათ ისროლა, დაუშვათ ყურში რო გაარტყეს დადგმული იყო და ყველაფერი დადგმულია. დადგმული იყო. ხო, კი, როგორ დადგმული იყო, კი, ეს მიტრია ესე დადგმული. არა, მე კი არ ვეთანხმებოდ ვამბობ, რომ არსებობს. ხო, ახლა ეს უკვე ისეთი რამეა რა ქვია, ამაზე უკვე კამათი, ეს უკვე ისეთი რამეა, რომელზეც კამათი შეუძლებელია, იმიტომ რომ ესე იგი ადამიანს გონია რომ აი დაუშვათ იქ რასაც აჩვენებდნენ და რასაც ასე უამრავი ხალხი იყო ამას ჩართული, ყველაფერი ეს დადგმული იყო. ტრამპმა იცოდა რომელ წუთზე უნდა მიეტრიელებინა თავი, მერე ესე იგი იმან რომ ისროლა იქიდან ესე იგი ზუსტად იცოდა რომ ყურში გაარტყავდა და ის 7 ტყვია რომ ისროლა, ასევე იცოდა ხო ის ადამიანის რომ მოგტა ისიც ესე გათვალისწინებული, ასე ახლა გასაგებია უკვე მე არ მაქვს უფლება ადამიანებს აუგზავნო და უფრო ასე იფიქრონ. და რამ აზრი ქონდა მაშინ აი კენედის მკვლელობის ხო იქ ლაპარაკი რომ ზაზურვის სამსახური და ისრაელი მოსადი ხო? იყო ჩართული აი ამ კენედის მკვლელობაში. ეს ვის წინააღმდეგი იყო ეს მიმართულიან, ამის ცოდნა რა საჭირო იყო? კენედის წინააღმდეგი იმით იყო, თავარი იყო რომ კენედი არის ბრძანება, აღარ მახსოვს მისი ზუსტი ნუმერაცია. 1-1-1-0-0 რაღაც 0-0 რაღაც ეგეთი ის არის გამახსენდება რომელზეც კენედი პირდაპირ აპირებდა ფინანსთა ანუ ფედის წინააღმდეგ წავიდა ფედერალური რეზერვის წინააღმდეგ და აპირებდა ამერიკის ფინანსთა სამინისტროს დაებეჭდა ფული ეს ერთი ხო და კენედის გამოსვლა ეთყობა გონიათ რომ ისე დადგმული იყო კენედი გამოვიდა პირდაპირ თქვა იმის შესახებ რომ არსებობს ესეთი ძალა, ცნობილი სიტყვა რომ შეთქმულთა ძალა, რომელიც ემუქრება ამერიკელ ხალხს, ამერიკულ დემოკრატიას, ესენი არაფერზე არ გაჩერდებიან და ჩვენ უნდა გამოუცხადოთ ამათ ბრძოლა და ამის მერე მოკლეს. და როგორ იყო დადგმული? კენედის ყველობას დადგმული იყო? თუ როგორ იყო? თუ კენედი მიცოდა რომ უნდა მოეკლათ. თელი ეს კენედის კლანზე შურიზიება და ისინი არ გაჩერდნენ სანამ ბოლომდე არ ყველა საეჭვო ვითარებაში დაიხო. ბოლოს კენედის შვილის გასაოცარი რა ქვია დაღუპვა. ხო? ესეც ამ დიდი პროცესის ნაწილია. რა იქ კუანონი რო არის ასე ვთქვათ მართლა შეთქმულების თეორია სხვათა შორის ხო კუანონი ხო ვიცით რაც იყო ხო რომელიც მილიონობით ამერიკელი იყო გაწევრიანებული მიიჩნევდა რომ კენედი ესე იგი აი დაიმალა ანუ სადღაც დამალულია ეს კენედი უმცროსი ჯონ კენედის შვილი და ახლა გამოჩნდება აი რაღაც ესეთი დაფარული იმამის ვარიანტი იყო შემუშავებული სხვათა შორის თუ დავაკვირდი ფლინი მაიკლ ფლინი ჩანაწერები თუ მოусმინეთ იქ მაიკლ ფლინი ამბობს რომ ესე ცერეუს დეზინფორმაციის კამპანია არისო ეს კუანონიო და კუანონმა და კუანონის ნარატივების მხილებამ ასე ვთქვათ ბყალებში ხომ თავისივე იმით საინფორმაციო ომში ტრამპის წინააღმდეგ იმოქმედა ძალიან სერიოზულად რომ დაუშვათ მაშინ ტრამპი დამარცხებულიყო
ანუ ეს სადაზვერვო თამაშები ძალიან სერიოზული თვითონ ექმნიან ნარატივს რომელშიც დევს ამა თუ იმ პოლიტიკური ძალის განადგურების პერსპექტივა საზოგადოებრივ აზრში აი ეს აქაც ეს ძალიან სერიოზულად მუშაობს და მე ადამიანებს ავიწყდებათ ის შტაბეჭდილება რჩება ემოციური და თვითონ ის ნარატივი რო გაბათილებულია ეს აღარ ახსოვთ აი მაგას ყოველდღე ხედავთ და უშუალოდ იგივე უკრაინის ომში. ხო, ის ციფსოს მუშაობა, ფსიქოლოგიური ოპერაციების ცენტრის მუშაობა მაგალითად, ხო. და პროპაგანდის მუშაობა და საერთოდ ეს ნარატიული ომი არის ყველაზე მთავარი ომი. და ჩვენ უნდა ვისწავლოთ ეს. და ჩვენ ულტიმატუმი გვაქვს დაყენებული, თუ ეგ არ ვისწავლეთ ვერ გადავრჩებით ხო და მიუხედავად იმისა პატარები ვართ შედარებით და უშუალოდ ჩვენ ისეთი ინტერესების ზონაში ვართ და იმდენი თვალი გვიყურებს ესე ვთქვათ და ისეთ ადგილას ვართ ძალიან მიმზიდველ ადგილას რომ აუცილებლად უნდა ეს ვისწავლოთ და ეფექტური მუშაობა ვისწავლოთ და ბოლოს ანუ ისეთი მარტივად ვიტყვი რა შეიძლება შეთქმულების თეორიის ელფერით იბრძვის ტრამპი deep states თუ ტრამპი წარმოადგენს deep states deep state არ კიდე ერთხელ deep state არ არის კონსოლიდირებული ერთი ძალა იქ მიდის შიგნით ომი აი დააკვირდა შიდა ომი კი ბატონო იმის გამოხატულება არის მერე დინამიკაში აი პოლიტიკური ბრძოლა ის კი არ არის თეატრი მხოლოდ კაცო თეატრი ნაწილი მდიდრების მეორე ნაწილს იმისთვის და იდეების გამოცდა უფრო მეტი გავლენისთვის უპირისპირდება ეს არის ყველას თავისი კაცი ყავს მარტივად რომ არა მარტო ის კაციც ფაქტორია ის ყველაფერი ფაქტორი ყველა ჩართულია აი მაგალითად თეატრი რო თეატრია ხო და ფილმი რო ფილმია ის რა არ არის პოლიტიკური ის არის თუ არის ხო და აქედან გამომდინარე იმაზე ლაპარაკი რომ ეს არაფერი არ არის და ახლა არსებობს რაღაც ის აბა ილია ჭავჭავაძე თეატრის აღორძინებას რატო უწყობს ახლა რაღაც რეცენზიებს წერდა და მთელ ამბავში იყო იმიტომ ეს თეატრი ეს არის ზემოქმედების საშუალება და ეროვნული მუხტის გაღვიძების ანუ სრულად უნდა სანახაობაც რეალურ პოლიტიკა და სანახაობა და ეს ერთი სისტემაა რომელიც ერთმანეთზე ზემოქმედებს ხო და ახლა რომ იმის საუბარი რომ დავუშვათ ეს ასე არ არის იმას გადასტურებს რომ ადამიანები ვერ ხვდებით ჩვენ იმას ეს ყველაფერი ხო საზოგადოებრივ აზრში ხდება ყველაფერი დიახ და უცებ როგორ მიჩუმათ და რა ჰოლივუდის სკანდალი ჯერ ეს გამოვიდა ინფორმაცია დაგზაფრეს და ხა თვითონც არაფერი მომხდარა. ეხლა დაჯილდოებებს უყურებთ რაღაც გრძელ კაბლებს. კი ბატონო, კი. ახლა რა აქ მასმედიის მსახვრალი ღელი ჩას. არა, დასადი მსახვრალი ხელი ხო, მაგრამ მასმედია რაღაც მსახვრალია ხო? მაგია ფაქტიურად, ეს არის მაგია. ჩაულებთ თანამედროვე მაგია. აი მაგია როგორ არის? აი მაგალითად ახლა აჩვენებდნენ სირიაში იმის ხოცვა-ჟლეტვას. დიახ. სად არის რა დამთავრდა ყველაფერი? არა, ამას ჩვენ ვეღარ ვხედავთ. რატო ვერ ხედავთ? იმიტომ რომ აი ესე ახლა სხვა სურათს გაჩვენებენ. უბრალოდ ჯადოსნური ესე მაგიური ხელით უცბად გადაიტანეს სხვა რამეზე, ხო? აი ამ მაგიის თავარი ერთ-ერთი ყველა მოსრულ უნდა დაენახა, იყო კოვიდის შეწყვეტა. უცბად ერთ დღეში საკმაოდ არაპროფესიონალური მაგიური ოპერაციაა ესე იმიტომ რომ ისე უცბად გამორთეს ამირან გამყრელიძე და ჩართეს პუტინი გამორთეს ჯერ უნდათ გარდართვა ხო გადართვა და უცბად ესე იგი კოვიდი აღარ სხვებსაც უხილავ მტერთან ბრძოლაში ესე იგი დაღუპულ ადამიანებთან აღარც ხო ერთმანეთისთვის აცრას პროპაგანდირებდნენ უეცრად ერთ დღეში რომ გახსოვს დიახ ხო და რაღაც პირბადეების დარების აუცილებლობას და უეცრად ესე იგი ეს ისინიც კომენდანტის საათიც ანუ უეცრად უხილავ მტერი გახდა ხილული პუტინი და გადავიდა იმაზე მთელი ეს პროპაგანდისტული მანქანა ხო დიახ და ზელენსკი გახდა ვაქცინა ესე ვთქვათ ფაიზერი ხო აი ეს ძალიან ის არის მართლა ჩვენ ვისაუბრეთ აი ომის ადამიანი მშვიდობის ადამიანი და ეს გადამხტველები ხო რელეები ტვინში
აი ეს იყო ყველაზე უფრო დიდი გადართვა ბოლო კაცობრიობის ისტორიის ბოლო გადართვა იყო გლობალური გადართვა და სამწუხაროდ ესე იგი ადამიანები ამას ნაკლებად ვაცნობიერებთ ესე ვთქვათ რომ ეს манипуляციები ხდება ხო ეხლა ჩვენ რაც შეგვეხება ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ კიდე ნარატივების ომზე ვისაუბრეთ ჩვენ და აუცილებელია საგარეო საქმეთა სამინისტრო იქნება თუ სხვა უწყება განუწყვეტლივ მუშაობდეს შეიქმნას ესე თქვა ძლავრი გუნდი იქ რომელიც განუწყვეტელ ანალიზს გააკეთებს დაუშვათ იმისა თუ რა ხდება იგივე შეერთებულ შტატებში და როგორ ვიქონიოთ ზემოქმედება იმაზე რა ქვია ადმინისტრაციას როგორ მივაწვინოთ ჩვენთვის სასარგებლო ნარატივები და ამაზე უნდა მუშაობდეთ ჩვენ ახლა deep state-ის მხილება გასაგებია და ძალიან კარგია რომ დაუშვათ ადამიანებს შეგვიქმნა წარმოდგენა რა ხდება სინამდვილეში იქ და ეს არ არის ნათელი რომელსაც არ ახლავს ბნელი მაგრამ უნდა გავაცნობიეროთ რომ ეს არის ეს მანქანა რომელიც იმართება გარკვეული აზრფორმებით და აზრფორმების შევქმნათ ჩვენ და მივაწოდოთ ჩვენთვის სასარგებლო საინფორმაციო საშუალებების მეშვეობით და 1000 სხვა მეთოდოლოგია არსებობს და ამისთვის გამოვიყენოთ ძალიან ჭკვიანი ნიჭიერი ძალიან ჩვენ იქ ამყოფი თანამემამულეები ქართველებს ზოგადად ახასიათებთ არაპროპორციულად ესე იგი თავის რიცხოვნობასთან დაკავშირებით მიმართებაში აი ეს ელიტარულ სფეროებთან კონტაქტების დამყარების უნარი ხო ძალიან ცნაური მაგრამ ასეა ასეა ახლა ჩვენ რა იმაში ირანი იყო თუ თურქეთი იყო თუ რუსეთი იყო მანამდე აღარ ვიცით არა გვაქვს წყაროები ეს ქართველები ხან ერთშახთან იყვნენ ესე იქ ხან თვითონ იყვნენ შახები დიდი მართველი ქართველი რევოლუცია ხო სხვათა შორის არა მარტო იქ კიდე იქ ვინაიდან გურჯები ქრისტიანები იყვნენ იმათთვის ყოფილი ქრისტიანები იყვნენ მათთვის მაინცა და მაინც მისაღები არ იყო და ეწერებოდნენ სხვა ხო მე ვიცი მარტო ერთი ალბანელად მოხსენიებული მეფე რომელიც გენეტიკურ კვლევით დადასტურდა ერთ-ერთ ჩემი ახლო მეგობრის ნათესავი აღმოჩნდა რომელიც 96% მისი გენეტიკით ქართველია ხო არ გავამხილ ახლა მას თორე არა მაქნება რთვა აღებო თვითონ თქოს ხო თუკაია ხო და დაცინებენ ახალი მეფეაო და ამიტომ არ იტყვის ხო ამიტომ ქართველებს ეგ ახასიათებს და ყავს ასეთები და ესენი გამოსაყენებელია მაგრამ სამუშაოა იმიტომ რომ იქ ახლა დაუშვათ ასევე შესასწავლია მაგალითად იგივე დეკლასიფიცირებული ანუ განსაიდუმლოებული დოკუმენტები განუწყვეტლივ ქვეყნდება შეერთებულ შტატებში ხომ როგორც ვიცით არქივები იხსნება და იმ არქივებში ჩანს ვინ არის მათ შორის ჩვენი წარმომადგენლების ხოთა შორის ჩვენ მე მქონდა საუბარი იმასთან რა ქვია ელიზაბეთ ლეინთან თუ გახსოვთ როგორ არ მახსოვს და მან არა მარტო მიუთითა არამედ მიუთითა წყაროებიც მაგალითად დეკლასიფიცირებული ანუ განსაიდუმლოებული დოკუმენტების ან არგუმენტირებულად ამას სრული კრუნჩხვები გამოიწვია მართალია იმაში რა ქვია შენი საზოგადოების გარკვეულ ნაწილში ხო მაგრამ ეს ამას არაფერს არ ნიშნავს კრუნჩხვებიც იმიტომ გამოიწვია რომ დასაკრუნჩხი ქონდათ ისეთი რამე მხილებები მოხდა ხო იგივე პატივცემული ვინმედის პაციენტთან დაკავშირებით ხოთა შორის კომისიასაც მოუწოდებ ისარგებლოს ამით ისარგებლოს იმისთვის რომ არ იყოს ესეთი რა ქვია არაადეკვატური რეაქციები ბევრისგან უბრალოდ ბევრი იმიტომ რეაგირებს არაადეკვატურად რომ თვითონ შეხება ეს მაგრამ აი ადამიანებს რო არ დაარწმუნონ და რაღაც ცრუ რაღაცეებში არ იყვნენ რომ რაღაც თვითონ ეს ჩვენ არ უნდა ვთქვათ სიმართლე იმიტომ მტერს ესე იგი რაღაცას ვაწვდით რას ვაწვდით რაზე ლაპარაკი მიწოდებული და წაღებული იმადგან აქვს მიწოდებული ვიზაც არ ლაპარაკი ხო ვინც წუხდება ვითომ ამის გამო ხო ძირითადად აი ეს არის სამუშაო
ანუ კონკრეტული ფაქტოლოგია, კონკრეტული სამუშაო, ამას დიდი სახსრები არ ჭირდება, ამას ჭირდება მუშაობა. ცნობისთვის ხო, მათ შორის დაზვერვის, კონდაზვერვის მუშაობა და საკადრო და ასე შემდეგ და ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ორიენტირები გქონდეს. თუ დაუშვათ ჩვენ გვინდა და მოახერხებთ რომ დამოუკიდებელი ქვეყანა ვიყოთ, დამოუკიდებელი რას ნიშნავს, რომ დაუშვათ პოლიტიკური ელიტა გამოხატავს არა მარტო თავის, იმიტომ რომ ესეც შეიძლება კომპრადორული, არამედ ქვეყნის ინტერესებსაც. მაგრამ ეს ძალიან რთული ამოცანაა სხვათა შორის. აი ცნობისთვის იგივე 92 წელს გამოქვეყნდა ეს ან დეკლასიფიკაცია განიცა და იმან რა ქვია დოკუმენტებმა 92 წლის დოკუმენტებია უბრალოდ და იქ წერია რომ მაგალითად ლათინური ამერიკის საელჩოები ამერიკის შეერთებული შტატებში თლიანად იქვემდებარებოდნენ იმას ცენტრალურ სადაზვერვო სამსახურს უბრალოდ ისე გაჯერებული იყვნენ აგენტური და ხო წარმოგიდგენიათ ისინი რა როგორ სამუშაოს გასწევდნენ ხომ თავიანთი ქვეყნებისთვის ხო, ხა მე არ ვიცახი რომ ჩვენც ასე ვართ. არა მაქვს ამის მტკიცების საშუალება, უფლება უბრალოდ, მაგრამ ნუ გავითვალისწინოთ ესეც. ეს გავითვალისწინოთ არა მარტო ამერიკის შეერთებული შტატები, ეს რუსეთიც არის, ეს თურქეთიც არის, ეს ირანიც არის. და ხო ძალიან საინტერესოა ჩვენ საზოგადოების და ჩვენს მაყურებელშიც გამოირევა ხომ მსვენელშიც ასეთი როდესაც რაღაცას ამბობ, აკრიტიკებ, ან კრიტიკულად აფასებ, ასე ვთქვათ. იგივე დასავლეთ ამერიკის შეერთებულ შტატებს რაღაცა სულ ამბობენ ერთი სიტყვა არ უთქვამთ რუსეთზე აი ეს მაოცებს ეს ბავშვი რუსეთზე რა სიტყვა უნდა არ თქვა ხო და მაგას ვამბ აი რუსეთზე რა სიტყვა უნდა თქვა რუსეთის ფაქტია რუსეთი რაც არის როგორც ერთ იმას სიტყვა რა თუნდა მოქმედებით ჩანს იცი გამო ეს იცი შენ ამაზე ლაპარაკობ იმიტომ რომ ეს თუ იმას დაემსგავსა მაშინ ვაის გავეყარე უიშევეყარე გამოდი იმპერიების კაცებლები ერთმანეთს გვანან დაც სხვაზნიაკ არწივს სხვაზნიაკ ვეფხს სხვაზნიაკ მაგრამ მათ ერთი ისე აქვს რომ ჭამენ ხო და ეგ არის ხო ეგ უნდა გესმოდეს მე მგონი ხო ეს არის ჩვეულებრივი მე მგონი ელემენტარული ჭეშმარიტი ახლა ვისაც გონია რომ აი ის ბალახს ჭამს არწივი და დათვია მარტო ისა რა ქვია ხორცის ჭამელი ნუ იმან იმკურნალოს ახლა ჩვეულებრივი ამბავია და შეუშვიროს ხანდახან არწივი ნახოს ბუნებაში და ასე ხო და ეხლა ვისკი აი თქვენ ბძანეთ რომ აი რაღაცაით მისი უნდა გაანალიზდეს და ყოველთვის ინფორმირებულები ვიყოთ და ლავირების საშუალება მაინც გქონდეს აი ამ ტიპის გლობალურ დაპირისპირებაში რამე შანსი აქვს ჩვენი ზომის სახელმწიფოს ჩვენი ადგილმდებარეობის გათვალისწინებით ვთქვათ რომელიმე ბანაკს უნდა მიემხროს თუ აირჩიოს მიუმხრობლობა აი რა პოლიტიკა შეიძლება გაატაროს ხო აზერბაიჯანს ყავს თურქეთი სომხეთს ნუ ყავდა რუსეთი მაგრამ ლობი ყავდა და ყავს ყოველთვის თავისი ჩვენ მე მოკავშირეებს ვამბობ და არა პატრონებს ამ შემთხვევაში ჩვენ უმოკავშირეოდ და ფაქტია რომ ჩვენ მეგობარი სახელმწიფო არ ყავს და არც მოკავშირე არ ყავს რომ ვთქვათ რომ ეს ჩვენი სტრატეგიული მოკავშირეა არსობრივი მოკავშირეებს გულისხმობ მე სიტუაციური მოკავშირეები არიან აქ არის შესაძლებლობა რაიმე ლავირების ან ის რომ გავწიო მათ წინააღმდეგ მათ ნებას ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ რომ ახლა მითოლოგიას რო თავი გავანებოთ და იმას რეალურად დაუშვათ იმის მერე რაც საქართველოს ну მანამდეც რა თქმა უნდა იგივე დაუშვათ საქართველოს სახელმწიფოს ფარნავაზიდან და კუჯიდან და ასე შემდეგ რომ ნახოთ საქართველოს ყოველთვის იყო დიდი იმპერია ისეთი გეოგრაფიული მდებარეობა ეს დიდი იმპერიების გავლენის და ინტერესების ზონა იყო ორ-ორი რო იყო ხო და ეს განპირობებულია გეოგრაფიული დეტერმინიზმით მათ შორის მაგალითად ხო იმიტომ რომ ის დიდი სტეპები დაუშვათ იძლევა დიდი არმიების შენახვის საშუალებას დაუშვათ დიდი ეკონომიკის შენახვის საშუალებას და ამიტომ პერიოდულად წარმოიქმნებოდნენ ისე დიდი იმპერიები დაუშვათ ხაზარული იმპერია და მონღოლური იმპერია, ჩრდილოეთ გულისხმობ, ხო? ხო, რუსეთის იმპერია, ხო? ასევეა ქვემოთ უშუალოდ დიდი ირანის, ეს რა დიდი იმპერიული ტრადიციები აქვს, ხო, იმ ირანს.
ეს იმპერიული ტრადიცია გულისხმობს დიდ კულტურულ გავლენასაც, ორგანიზაციულ ფორმების გავლენას. იგივე ხდება დაუშვათ ბიზანტიის იმპერიის, ანუ ძველი რომის, აღმოსავლეთ რომის იმპერიის შემთხვევაში, რომელიც მე ოსმანთა იმპერია გახდა. ეს ჩვენ ეს აგვაქვს, ეს რეალობა გვაქვს და მხოლოდ ერთხელ მოხდა კავკასიის გაერთიანება, ერთხელ რა ბაგრატიონების პირობებში, ანუ ტაუელი ბაგრატიონების დინასტია მოახერხა და შექმნა ეს იქ აფხაზთა კი ბატონო დედისწულიდან ერგო შემდეგ ნათლია 1022 წელს შეიქმნა საქართველოს იმპერია, ასე ვთქვათ, ხო, რომელმაც გააერთიანა ბაგრატების სამიზროს კი ბატონო. ხო, გააერთიანა მე დავით აღმაშენებელმა. გააგვირგვინა და შემდეგ ახლა მონღოლების ბატონების მიუხედავად თემურლენგამდე და თემურლენგის მერეც 1452 წლამდე არსებობდა ერთიანი საქართველო კი ბატონო. 1492 კი ბატონო. 1452-მდე კი 1482 წლამდე, როცა ოფიციალურად დაიშალა, ასე ვთქვათ. ხო, 700 წელიწად მძიმე მქონდა კი ბატონო. ხო, და იმის მერე ჩვენ ვართ აი ესეთ, ასე ვთქვათ, საშინელ დღეში, ანუ ინტეგრაცია როგორც მოხდა, ისე დავიშალეთ და აქედან გამომდინარე ეს უნდა განვიხილოთ როგორც საფრთხის დაშლის, საფრთხის შემცველი რეგიონი მოვლენა, იმიტომ ასეთი გადანაწილებების ის არის. ობიექტურად უნდა შევხედოთ. ახლა უკვე სხვა ინტერესები შემოვიდა, არა მარტო ის სამი იმპერია, არამედ ამ გეოპოლიტიკურ ზოოპარკს, ესე იგი ცდილობ გააკონტროლოს ეს გეოპოლიტიკური, ესე იგი იურის პარკის გეოპოლიტიკური ზოოპარკი მას გლობალისტებმა, ხო? რომელსაც ებრძვის ვიზეც ვილაპარაკეთ ასე შემდეგ. ანუ სამყარო კიდევ უფრო გართულდა, აქ ჩინეთიც აპირებს და ინტერესი, იმიტომ შავი ზღვის სანაპიროა ჩვენი, რომელიც სხვათა შორის რუსეთის იმპერიის დროს მოხდა ამის კვლავ გაერთიანება რაღაცნაირად. ხო, მაგრამ ეს რუსეთის იმპერიის ინტერესი იყო და არა საქართველოს ბედნიერება. მაგ ახლა რატო აღარ გასაგე ეგ ხო ელემენტარი არა ის რა ქვია ის. არა მე ვაკეთებ ხოლმე ხაზგასმებს, იმიტომ რომ რუსეთის იმპერიის დროს მოიყო ის რომ კოდი და კულტურული თუ გვაინტერესებს კულტურული კოდის დიზაინში ჩვენ გქონდა რამდენიმე თანხმედრა განსხვავებით სხვებისგან და ეს თანხმედრა არის რელიგია. და ის რელიგიური სახელმწიფო იყო და შესაბამისად ის რომ დაუშვათ განადგურების ის არ ქონდა ვერ ეკნებოდა უпростоრეთ იმ პერიოდში გამიგეთ ეს ელემენტარულია ის ობიექტური რეალობა ის რელიგიაც ის კი არა რომ რაღაცა დაუშვენ რაღაცა დაიწყო არა ჩვენ ეგ სიგიჟია ეგ ობიექტურად უნდა მიუდგე ერთ მოწმუნებას რომ რაღაც საქილიკო თემათა ის ქრისტე რაღაცა ის არის კუთვნილება ეროვნული ეგ ახლა რაც იყო ის არის და ამის შესახებ ილია ჭავჭავაძის 100 წლის მერე წაიკითხონ მაგალითად ნიკოლოზ ბარათაშვილი და სხვა კლასიკა ზოგადად წაიკითხონ. სასარგებლოა ეს. რას ფიქრობდა ილია ჭავჭავაძე მაგალითად, ხო? რომელიც ყველაზე ჭკვიანი კაცი იყო, მე მგონი და რუსეთული არ იყო ნამდვილად. იგივე დაუშვათ იოსებს. რუსეთუმე კი არა, მოაზროვნე იყო. ის ილია ჭავჭავაძე იყო დიდი ქართველი მოაზროვნე, რომელიც პერიოდულად ლექსებსაც წერდა. და კარგად გამოუდიოდა. არაჩვეულებრივი პროზა აქვს, მაგრამ ყველაზე დიდი ილია ჭავჭავაძის ყველაზე დიდი დამსახურება ეს იყო უდიდესი ორგანიზატორი და დიდი მოაზროვნე. და ყურადღებით, საინტერესო ყურადღებით არის მისი ყველა ის გადასაკითხი დღემდე სხვათა შორის იგივე იოსებ სტალინმა ეს გადაუხვევ ცოტას. ილია ჭავჭავაძის რეაბილიტაციაში ყველაზე დიდი როლი შეასრულა და დაიბარა ერთხელ მან ქართველი მეცნიერები და კითხა მას კარგად იცნობდა ილია ჭავჭავაძე იყო მისი პოეზიის ისა ხო და ილია ჭავჭავაძეს აქვს ნათქვამი რომ მას დიდი მომავალი აქვს კი ბატონო ვინ უფრო დიდი ის არისო პიროვნებაა მე თუ ილია ჭავჭავაძეო და ახლა ასე თხოვდნენ ახლა ეს სტალინს ხო და იმან უთხრა რომ თქვენო ახლა გასაგებია რომ ჩემი კარგულ მიზეზებს მე მასახელებ, მაგრამ მე არ ფიქრობ ასეო.
ილია ჭავჭავაძეს ასპარეზი რო ქონოდა, სოფლიოს პრეზიდენტი გახდებოდა. აი ასეთი აზრი ქონდა. მაგრამ მან თქვა მან ქართულ ჭაობში არჩია ჩახჩობა, ასე. არჩია არ უთქვამს. არა, აი არ უთქვამს, მე წაკითხული მაქვს, ეგრე არ უთქვამს. მას რო ასპარეზი ქონოდაო, აი ესე თქვა. არის ქართულ ჭაობში ჩახჩობა და ეს უკვე ეს ისინი არიან, ვინც ახლა სტალინი ნუ ასპარეზი ხო, ნუ არჩევანი გაკეთა ილია ჭავჭავაძემ თავისი ის მოეხმარა. იცით რა არის ბრიტანული, არის ტავისტოკის ინსტიტუტი, რომელიც წლების განმავლობაში თავისთვის სასარგებლო აი არა, მე სულ არ ვფიქრობ, რომ ის რაც სტალინმა თქვა, რომ მან ეს არჩია რომ სტალინი ცუდია, ამიტომ ეს რო თქვა. მე არ მაქვს ეს დამოკიდებულება. თქვენ კი არა. აქ მე რას ვამბობ, არსებობს დაუშვათ გარკვეული პროპაგანდისტული დამუშავებული სქემა, რომელიც უნდა გარკვეულ ემოციებზე დაყრდნობილი, გარკვეული ფაქტების დალაგებაზე დაყრდნობილი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ დაუშვათ გარკვეული პოლიტიკური მიზანი აქვს, რომ იყოს სტრული განწყობილებები. მაგრამ მე ამ განწყობით არ ვამბობ, მეთქი ეს ვიცი, რა მე თქვი, ეს არ იქნება მეთქი, ხო? და იმაზე ვსაუბრობდით, გვექნება, გვაქვს 2-3 წუთი კიდე. რა შეგვიძლია ჩვენ ამ სიტუაციაში, რა შიდა კონსოლიდაცია შეგვიძლია ჩვენ, აი მაგალითად ფინეთი, რომელიც მაშინ როცა გამძვინვარებული საბჭოთა იმპერია მიადგა, ასე ვთქვათ, ომის მოგების შემდეგ თავისი უზარმაზარი არმიით ძლევამოსილებით, ხო? ფინელები შეიკრიბნენ მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკა ჰქონდათ საშინელი, ხო, ახლა საბჭოთა კავშირთან მიმართებაში. იმაშიო რა ქვია, სამზარეულოში არავინ არაფერი არ თქვა საწინააღმდეგო და ის კი არა, ანუ კონსენსუსს მიაღწიეს, რომ იცი რა, ჩვენი ეროვნული ინტერესი არის ეს. ჩვენ რაღაც კონსენსუსებს უნდა მივაღწიოთ, რომ შიდა პოლიტიკური სტაბილურობა უზრუნველყოთ. ასეთ შემთხვევაში გარკვეული დიდი იდეას გარშემო უნდა გავერთიანდეთ. ეს არის ჩვენი ამოცანა, რაც სამწუხაროდ ძალიან ნაკლებად ემთხვევა ჩვენს მენტალობასაც, ისტორიულ ინერციასაც. და ასე ვთქვათ ემოციონალურ ფონსაც და რაღაცნაირად ეს უნდა ვძლიოთ. თუ ამას ვერ ვძლებთ ჩვენ, ყველა არ მომიხსენიებია საქართველოს გაერთიანებული სახელმწიფოს ბედი. რომელიც დაიშალა მარტივ მომრავლებად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მაყურებლას. იმედი მაქვს საინტერესო და სასიამოვნო თქვენთვის ეს საუბარი. მე თქვენ გემშვიდობებით და ერთმანეთს შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს 90-ზე და 10 წუთზე ნახვამდის. ნახვამდის.